გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვარძობ სირიის ეროვნული საბჭო ბაშარ ასადთან მოლაპარაკებას გამორიცხავს ოპოზიციის ლიდერები დამასკოში ყოფი ანანის ვიზიტს გამოეხმაურნენ. ასადის მოწინააღმდეგეების განცხადებით რეჟიმთან დიალოგს აზრი არ აქვს და კონფლიქტის მოგვარების ერთადერთი გზა პრეზიდენტის გადადგომა. სამოქალაქო ომის დაწყებიდან 16 თვე გავიდა ოპოზიციის მტკიცებით კონფლიქტის შედეგად 17000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. პაკისტანში თალიბები საპატიმროს დაესხნენ თავს ტერორისტებმა ციხის 9 თანამშრომელი მოკლეს. შემთხვევა ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში მოხდა. ბოლო თვეებში ავღანეთის საზღვრის სიახლოვეს ტერორისტები გაარტიურდნენ. თალიბები პაკისტანელ სამხედროებს და პოლიციელებს თითქმის ყოველდღე ესხმიან თავს. ბოლო ორ კვირაში 20-ზე მეტი პაკისტანელი ჯარისკაცი მოკლეს.